ახლა მინდა გადავიდე ჩემს პირდაპირ უფლება მოვალეობის შესრულებაზე დღევანდელი თავყრილობა გახსნილად გამოაცხადო და მე მინდა დღეს წარმოგიდგინოთ ჩვენთვის ყველაფერი ძალიან ნაცნობი ჩვენთვის ძალიან საყვარელი პიროვნება ბატონი გოჩა გოჩიტაშვილი დაწუნებული ვარ ბატონი გოჩა ასევე იქნება ბისმური რაიონის გადაგებელი რომელიც ჩვენთან ერთად ძალიან ბევრ სასაკეთო საქმეს გააკეთებს კასპისთვის თოთ ბატონი გოჩა მოძალე პირველად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში თავისუფალი არჩევნების გზით შეცვალოთ ხელისუფლება. ალბათ მოსახლეობის სახით გამოხატავს თავის მოსაზრებას. როგორ შეიცვალა ბაღებში მდგომარეობა? გარდა იმისა, რომ უფასოა ეს ყველაფერი, ყובה მართლაც ნორმალურია. ანუ არ არის საშიშროება იმისა, რომ შვილი მშიერი, ან დაუბურებელი, ან უკმაყოფილო წამოვა ბაღიდან. ჩვენ ყველა საკუთარ ოჯახში ვნახეთ, რომ ჩვენმა შვილებმა წელს უფასოდ მიიღეს სახელმძღვანელოები. რაღაც ამ ბოლო რამდენიმე წინადადებაში ხშირად ვახსენე უფას. ალბათ უნდა გავითვალისწინოთ ერთი რაღაცა. ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანური ფაქტორი. და კიდევ ის, რომ ჩვენი სურვილები და ოცნებები გაცილებით სწრაფად იზრდება, ვიდრე მატერიალური შესაძლებლობა. ბატონო გოჩა, წარმოადგინა ჩვენი ჯორდა კანდიდატები, მაგრამ მე მოგძალებით მინდა სულ ორი მომენტი გავიხსენოთ თვითონ ბატონ გოჩა გოჩიტაშვილის ცხოვრებიდან, იმიტომ რომ იცით რა შეასახე. გამგებლობა ეს ძალიან დიდი პატივია, მაგრამ გამგებლობამდე ადამიანი უნდა შედგეს როგორც პიროვნება და შედგეს როგორც მამულიშვილი. მამულიშვილი სიტყვა, რომელიც რატომღაც დღეს არ არის ისე ხშირად ხსენებადი, არადა ყველაზე მეტად ზუსტად დღეს ჭირდება მამულიშვილობა. რაც თავის თავში გულისხმობს განათლებას, გამგებლობას. ერთია შესაძლებლობა, მოქცეს მთავრობა, მოქცეს სახელმწიფო. შენ თვითონ, შენი დეპუტატები, შენი ჭკვიანი ადამიანები, მართო შენი რაიონი. მაგრამ მეორეა შესაძლებლობა გამოიყენა. აი ეს მიღებული ძალაუფლება. ერთი სიტყვით მე თუ მკითხავთ, სამართლიანი მსაჯული გჭირდება. ამ შემთხვევაში გოჩა გოჩიტაშვილის კანდიდატურა ერთგვარად იდეალურად მეჩვენება.